რუსთავში რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციის მესამე ეტაპი მიმდინარეობს. ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე ძველ ქუჩაზე საცხოვრებელ კორპუსებს რესტავრაცია ავთენტიკური იერსახის შენარჩუნებით უტარდება. ისტორიული ქუჩის რეაბილიტაციის ახალი ეტაპი რუსთაველის 25, 34 და 36 საცხოვრებელი კორპუსების სრულ განახლებას ითვალისწინებს. მთავრობის მხარდაჭერით ვაგრძელებთ ისეთი მასშტაბური პროექტების განხორციელებას, როგორიც არის რუსთაველის ქუჩის მესამე ეტაპის სარეაბილიტაციო სამუშაოები. აღნიშნული პროექტი არ გულისხმობს მხოლოდ ვიზუალურ ცვლილებას, რაც თავისთავად იქნება და შევინარჩუნებთ იმ ავთენტურ სახეს, რაც ამ კოლორიტულ ქუჩას ახასიათებს. ასევე კორპუსის სამუშაოები ჩაუტარდება გამაგრების მიმართულებით. ვიმყოფებით ჩვენ რუსთაველის ქუჩაზე. აქ მესამე ეტაპის სამუშაოები მიმდინარეობს ავთენტურ მდგომარეობაში. დაბრუნდება ეს კორპუსები და მიიღებს პირვანდელ მდგომარეობას. პროექტები ხორციელდება ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტის და რა თქმა უნდა ცენტრალური ხელისუფლების ფინანსური მხარდაჭერით. ძალიან მნიშვნელოვანი და დროული იყო. ყველა ველოდებოდით ამას. ნახეთ უკვე თვითონ რაც არის შედგენილი პროექტი და ძალიან კმაყოფილები ვართ და ყველას ძალიან მოგწონს.